ლიკა ქავჯარაძე ჩემთვის არის სამყაროში, გალაქტიკაში, მთელი რმის ნახტომში და თუ კიდე რამე არსებობს, ყველაზე ლამაზი ქალია ჩემთვის. აი ყოფილა დამიფიქსირებია ჩემი თავი ფოტოზე ესე გავშტერებულ ვარ კომპიუტერში და დიდხანს მიყურებია ხოლმე. აი წარმოუდგენელი სილამაზის იყო და როგორც ადამიანი როგორი იყო ბატონო ზაზა, როგორი ურთიერთობა გქონდათ? ან ასეთ სილამაზეს როგორ უძლევდით? უძლევდით რო. იცი რა იყო, ზეიმი იყო ლიკასთან, მერე ძალიან აღარ მინდა ხოლმე ეხლა აღარ არის ცოცხალი და არც მინდა რომ მოვყვე. ძალიან ბევრი მოგონება ისეთი რომ ლიკასზე ვეუბნებოდი მძღოლს, რომ ცოტა შორს დააყენე მეთქი, იმიტომ რომ მარტო მე მეყვაინებოდა ხელში და რომ მეტხანს მჭეროდა ხელში. და მეოთხე სართულზე ამყავდა ხელით. ლიფტი სად იყო? და ერთადერთ ნომერში იყო, რომ ცხელი წყალი სასტუმროში, რომ იქ ცხელი ის მიეღო ლიკას დუში. ხო ძალიან ლამაზი იყო, აი არ ვიცი, ეგეთი ქალი არ არსებობს. შეიძლება მაგაზე კინოს აქვს ერთი ძალიან ცუდი თვისება, კინოს რაც არ უნდა ლამაზი იყოს და ნიჭიერი რაღაცა პერიოდში კარგავს. ის აი თითქოს იმასავით არის, კოღოსავით არის რა კინო, დააჯდება, გამოწვევს სისხლს და ვერ გადახდება.